თქვით მივესალმოთ შოთა დარბაიძე. ო, დარბაიძე მიგაცი. აგინდა პინდა დადეთი. მოგეთხარ მე. მე რაღაც უნდა გიზნოთ დღეს 7500 ლარს მოიგებ. მართალია ასეთი პრიზი არ აგვაქვს. გადაცემაში. ინვენს იგო ახალი სტუდიის გახსნა მექანია კომენტი და ფეხმეტიანი ყოფილიყო ჩემი ფეხის მეც გადაცემაში. ბონოს მაგ სიუკნიზი ამაც მე. ყველასთვის თუ მაყურებლისთვის თუ ინოსთვის თუ ახოსთვის. ზოგადად მაგ სიუკნიზი. მაშინ მოდი ბოლოდან დავიწყოთ. ბონოს დავიწყო. ბოლოდან და მე გავაკეთე. სიუკნიზი დავიწყოთ და ი ბატონო მაშინ ჯერ სიურპრიზი და მე უფრო გაგვეცი. ხო, აი ეს რომ დავდო სადმე. აა, აა, გდედა დავარდა სადმე. ხო, და. აი ეს დავდო, ნუ არ დამოჭდეს ესეთ ნაირად. აი ეს დავარდა, დაიცი. ესე მოკლეთო. ეს ბროში გაქვს, ანუ ჩავრთოთ დრო თუ? არა. სიმღერა მაქვს. აა, სიმღერა მაქვს. აა, მომენტში ვაპო. ო, ეხლა ნინოს კონკურენციას გაუძევს. ხო, ამოკლეთ, სხვა სიმღერა მქონდა მომზადინი. მაგრამ ნუ გამი ნინო ჩხენძე იყო მოსული. გადამწყვეტე ნინო სიმღერა მემღერა. აი. ხო, ამოკლეთ, დღეს ჩვენი ჩემს მეგობარს აქვს დაბადების დღე, რომელიც ხომნობს ემიგრაციაში დიდი ხანი არის და დოჩის მინა მიუნოცო. იმი მეტნიერი მოთავოსთან ყველაფერი საუკეთესო. არა, მან დაბრუნდა მოკვე საქართველოში და ამ სიმღერას გიწვნით მე ნინო ჩხენძე დაბადების დღე. მადლობა სურპრიზისთვის. მე თან ისმენს არ ნოგერი და არა კარგია მე მა მე ასრულებ ხანი ოცოთ ნიფნიფნი მათება მახანი ხაზიანი თარი შეფეთქო ფონოკუბია მე მე ვიწრარი მე ხოცეი დაბადები ხეა აი სერგებია. აი დაბადების დღეს მივუწა. მაგრამ მე რომ რაღაცნაირად მე რომ სხვა სიმღერა მქონდა მომზადინეს ეს პრობლემა ფენს მოვამა. კარგი. აი განწყობა შექმენის, იურპრიზი დაწყება ჯობდა მე. კი ბატონო. ძილის წინ ფიქრობ სიყვარულზეო. კი. მყავ შეყარებული. იმ მყავს და რავი, ეხლა მე ვიმ ზაფხულს ამ პორონამ შემიშალა ხელი. მასაც უყარხარ, ორი მხრივია. ეს სიმღერა ამ სიმღერის ადრესატი ხო არ არის ის ქალბატონი, რომელსაც არა, ქალბატონი არა. ნამდვილა არა, უბრალოდ პორონამ შემიშალა ხელი. კონტინია შეიძლება ნებიანი და აი, ასეთი პრობლემები ნამდვილად ჩვენს და გადავდე და მე მგონი ჩაუნებელ დაუბრუნდება ეს კონფლიქტი ზაფხულზე შედობა იქნება. 250-დან ბათუმში სპეტაშონ და მე უნდა დაკმაყოფილო. 250-დან 54. ბათაშონი ქალბატონი ნოთო კადნებს ჩემპიონატში მოხვდა. გამოუჩეს 1-10 სიმღერა ისე შეასრულოს. ხდება ძალიან კარგი. მე დავახო ჩამოვარ. ბატონო ანუ ყავთაკ მეგობრები და შევეხმიანები და თუ კითხვა იქნება უცინებლად. ქალბატონი ნინო ხო არ არის პატარძალი? თავარია ველოდებით პანდემიის გასვლას, ხო? კი, აი ამას მე ნოტებო, თონი ამ ნახნათ მომიყვარდა. კარგი, მანამდე ცოტა ფული მივამატოთ ოჯახის ბიუჯეტსო, რა წაგადგებათ მერე. დავიწყოთ ჩოთა. პირდაპირ დავიწყოთ. აპლოდისმენტები, თუ შეიძლება. 3 2 1 აკახმედი არ დაგყვა შენის თქვა ჩემთვის ყველაფერია მეგობრებო როგორ ხართ გამიწნობ სასიამოვნო განეგნობით იმენი სოფლერ გოგოს 28 წლიდან უნდა იყოს სუსტი შავგნებანი მაღარი ზენიტანი მოთხოვნები ძროხის მოწმენა ყველი სამოყვანა ბოსნის დანაგება და თავანიან ნაფხვანი ზანგის ქანი ზანიან იყოს ზანგის ქანი ნაფხვანა გინჩნები ამ ნაფხვანზე ზანგის ქანზე ნინო იდება სასიამოვნო განეგომის მასაჯი ქალბატონი სრული მომსახურების ფასის შეთანხმებით. დიდი სიამოვნე შევიწყნეთ აიფა პროტორმე. განგანიშის ნომერის შემდეგ გადაცემაში. პროგრამის თამიშვის მიდოვსი არქვა და ოცემ კოვერს რამის ნოტა ბავში ტენის ნიწყებს თამის თორს ეძახის მიდოვსი გადააყენეო. უკაცავა ცენტრალური სარწმუნო კომისია ია კრედიტოტმა მინა. გიჟი ხარ, ეგა უწინემი მოხომნა. სამი სვანი ბავშვი შეტი პატრონ ფანო ახლა უნდა მამა ჩემი ჩემი პატრონ მოხა აბა
დასრულდა ერთი წუთი შოთა და ძალიან ცუდი ამბავი მაქვს შენთვის. შენ მოახერხე მხოლოდ 50 ლარის მოგება. მაკნო. ხედავ როგორ დაგძაბა, ვიტომ მოკამო მოძახნა თავზე. აჯერდები. რაღაცა იყოს, მაინც არ გეგეთნოთ რაღაცა. მაინც ის ამ შონი გინდა. შონი გინდა ჩამოთვალე თანიეს მაინც. კარგი, გასაგებია, მივცეთ 50 ლარი, არ არის ცუდი. მე ამ ფუნდა ანუ მარ გეგეთნოთ რაღაცა მე ხარ თანიეს ჩობიანო. 50 ლარი მოგება დასვა. ე ბატონო. გავაღოთ სეიფი, კარგად გავაღოთ სეიფი. კარგად. არ არის? არ არის, არაუშავ ფეხით თავა. გადაურიცხე, არაუშავ. მოდი შოთა. ფეხი წავალო იძახის კაცს და გზაში. 50 ლარი! მერე მაგნობა. მაიხარე. აი ესე გავშალე რომ ბევრი შეგდეს. მაიხარე. გაიხარე. მაგნობა შოთა რომ მოხდი და ითამაშე წარმატებებს გისურვებ. დავაცილეთ. შოთა დარბაიძე, დარბაიდან. ჩვენი სცენა დარბაიდა. ის დაპატიჟებულები ვართ. ხორცშიც მოხვდით. თქვენ არ დაგპატიჟეთ, ჩვენ დავხატია. მოგემო თახან დავხარჯავ, ოჯახს მოვახმარ პირველში, და თანაქნომა მოდით და შეძლებს დაგვანათ მიყიდი თანაქნომა პროდუქტს, როგორც კომერცის. დიდი სიყვარულით მოვიკითხავთ ყველა ქართველ ემიგრანტს, ანუ ბევრი მეგობრები მყავს ემიგრაციაში და ყველას მოვიკითხავ. ყველა ჩემი მეგობარია და დიდი სიყვარულით, ასევე მეგობარს აქვს დაბადების დღე, ხოლმე კიდევ ერთხელ მიულოცავ. მიტო ძალიან დიდ პატივს ემიგრაციის ის ადამიანს და მიტო ჩიქვია და მიტო რომ მიულოცავ დიდი სიყვარულით ფორმულიდან ეს დაბადები. პეტარავი იმეტია, მან ის აბრუნდება საქართველოში.